როცა ახალგაზრდა ვიყიდი, კანიშნა. ახლა ვის ვიყიდი? წავიდა, ჰეი, ის სიმღერა, ხარის ქართული სიმღერა, წავიდა, ჰეი. ახლა ჩვენი სიმღერა ისეთია, წავიდა, მაგრამ შვილები მხიარულობენ, წერობენ. ან ჩემი აზრით, მე არ ვაღიარებ პირადად, არ მგონია, რომ რაღაც სიყვარულს, რაღაც კონკრეტული დღე ჭირდება, ან რაღაც მსგავსი. როგორ არ ვაღიარებ, აბარ? გამორჩეული დღე? არა, უფრო ისაა, სახში, ოჯახში სიყვარულით, სიხარულით, საჩუქრებით, რა ვიცი, აბა. იმიტომ რომ არ გყავს შეყვარებულები. კი, აღნიშნავთ, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ იმის მხრივ აღნიშნავთ, რომ სიყვარულს დღესთან არის დაკავშირებული და მეორე მხრივ ჩემი შვილის დაბადების დღეა და ორიას ერთად აღნიშნავთ. აღნიშნავ ენაცვალე. როგორ აღნიშნავთ ხოლმე? როგორ რა, ჩაულევრივა სიყვარულით. არა, მეუღლე არ გყავს, მაგრამ შვილიშვილები მყავს. ძალი მყავს. ყველას ულოცავ ღალატგინებას, კარგად იყავით და ჯანმრთელად იყავით. არა? აუ რა, ძალიან ისეთია რა. არ მომწონს სიყვარულის თემები და დღე ხომ მით უმეტეს.